კაცური ლოგიკა ნაწილი 2. მე რო არა გათხოვდებოდი თუ არა? არც დავუშვებ, რომ შენ არ ყოფილიყავი ამ ცხოვრებაში. ყოველთვის რა იქნებოდი. მნიშვნელობა აქვს აი? ანუ მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ანუ ეგ თუ იფიქრა რომ შეიძლება არ ყოფილიყავი და ანუ რა გამოდის ვერ გავიგე. კითხვა ნომერი 2. რამდენი დაგახარჯე პირველ დეითზე? KFC და ლაფშა მიყიდე, მახსოვს, და მერე წამოვედით, ნაყინები ვჭამეთ. ბიჭო. ანუ წარმოგიდგენიათ რა დღეში ვიყავი? სულ 100 ლარი მედო ჯიბეში. და მეც ვიტრიპაჩე რომ აი მოკლედ დაგპატიჟებენ თუნდაც და მაინც და მაინც KFC და ატრია და ნაყინი არ ირჩია. აი ირჩია ერთ ცალი ყავა, 5 ლარიანი ან ლარიანი ჩემოსასხმელი. აბა მე ახლა პიცის და ნაყინის გომავალ მარტო? კითხვა ნომერი 3. სად ვარ? რა მეცვა პირველ დეითზე, ეგ მითხარი. აუ მაცადე ჯინსი ყველა ვარიანტში გეცვა. მართალი ხარ, მართალი ხარ, მართლა. ჯინსი მეცვა ნამდვილად. აბა შიშველი ხო არ ვიქნებოდი. ფარტ 3 იქნება 5000 ლაიქზე. ასე რომ გავართულოთ საქმე რა. ანუ რა უნდა გსმოდა კაცებს სულ ერთი მაიკა და ერთი ჯინსი გაქვთ. ან ბევრი გაქვთ და ერთნაირებია. ერთმანეთს გავს. და დღემდე ის ჯინსი და მაიკა მაქვს შენ ხელში. მარტო თეთრი მაისური გაქვს და 15 ცალი წყვილი და გაარჩიე ახლა რომელი გესვა პირველ დეითზე. კაი, კაი, არა, აზრი აღარ აქვს მოკლედ, ამდენ ლაპარაკს, ფარტ 3 იქნება 5000 ლაიქზე.